და რამდენიმე ადამიანს წარვადგენასები თუ შეიძლება ჯოზეფის შემდეგ ვისთან ერთად სხვა სხვა პროგრამაზე უმუშავებს. ჩვენ ამისთვის გვექნება შესაძლებლობა ამ ადამიანებს სპეციალურად დროგავს ამისთვის გამოყოფა. ჯოზეფს უბრალოდ წარვადგენ ჯოზეფს, იმიტომ რომ ჯოზეფმა მე უნდა შემცვალოს საკრებულოში იმ საარჩევნო ოლქის და იმ უბნის მაჟორიტარი უნდა იყოს თან დამოუკიდებელი, სადაც ახლა მე ვარ და ჯოზეფი არის ადამიანი აღმოჩენა ჩემთვის, იმიტომ რომ არის ინგლისელი, მან ისწავლა სუამას ვიძახი ყველაზე რთულად სასწავლიანა მსოფლიოში ქართული ბრწყინვალეთის სწავლა. ჯოზეფი აღმოაჩინე მაშინ, როდესაც აივანზე, სადაც დღეს მუშტიკრივი იყო და გაწევ-გამოწევა და ეგზეკუცია პოლიციური, აი იჯდა ერთი უცხოელი კაცი, რომელიც სულ სვავდა კითხვებს და სულ აკვირდებოდა ყველაფერს. საკრებულოს ერთი სხდომა არ გამოუტოვებია. ასეთი ინტერესი არ გამოულენია არცერთ მოქალაქეს არ და სულ ცდილობდი, რომ მოქალაქეებისთვის ღია ყოფილიყო და საინტერესო ყოფილიყო მოქალაქეებისთვის. არამხოლოდ ტელევიზორში ენახათ დეპუტატები როგორ ჩხუბობენ საკრებულოში, არამედ რეალურად როგორ მუშაობს ეს საკრებულო.